მეიერსი მესამე მეოთხედის მეიერსი ესროლა სამიანიჩო მეიერსი სამიანი გაუშვა რომელიც რუსთაველები შეტევაში პატაშური აი ესეთი გამოვენ პარკეტზე უკვე ზესტაფონის მარგვეთის მხრიდან როგორც მე-19 კულა უკვე დეტრექს 8 მოხსნასთან და 7 შედეგიან გადაცემასთან ერთად. იანი ახლა მივიდა მასთან ბურთი მეიერსის კარგად გაითამაშა ასაკიან ცინცაძესაც კი უნდა უყურო და დათქმეთ. მეიერსი ესეო მერთხელ გვაჩუქა 3 ოვერტაიმი. გონე ფეხლა ნამდვილად ამბობ ვერ ჩააგდო მეიერსი ისიანი მოხსნაზე მეიერსი და მეიერსი და კენენი ისევ მეიერსი ორქულიანი ესროლა გამოასწორო სტატისტიკა კენედის გაიქცა მაგარი აბა მეიერსი თუ გააფუჭებს ამ ტრადიციას ჯაჰარ 9 კულა 7 მოხსნა მეოთხე ჯარი მალონიძე 6 კულა 3 პასის 3 ჯარი დაკარგეს აქ სტუმრებმა ბურთი და 2 კულა უნდა იყოს დაბრუნდნენ მასთან ერთად სისიანი 35 კულა აქ კიდევ ერთი დაკარგვა ბრაუნინგის და წესდარიგით 2 კულა უნდა იყოს მეიერსი იწევს ავი სეკუნდის მორიგ შეტევას პატაშური სამქულიანების ზედზედ მეოთხე იყო. კარგი გადაცემა პატაშური. მეიერსი მეოთხედი გადამწყვეტი 10 წუთეული ნახოთ გამოვავლენ თუ არა გამარჯვებულ სამეოთხე. მეიერსი შევიდა მეიერსი სრომოძრაობები კარგი გადაცემა პატაშური ქევაძემ დაკარგა ალბათ ეს იქნება მეორე შედეგიანი მეიერსი რა კარგად გაძრაგებლიანობა ძალიან დაბალია მეიერსი სვლა ისიანი მეიერზე გამოიტანა ჯარიმის ზღვარზე აბა მეიერსი კარგი პასი ფეივერს ფარი და კავკასია ამაშიც იჩაგრება ხო ის ბიუქენენია? კი, კასპიდან, ლიგიდან დაიტოვა, ასე თქვა. მეიერსი. ამიტომ რუსთაველებისთვის ჯობია რომ ნაკლები ასრულებდნენ. მეიერსი შეუარდა და კარგი გამოტანა იყო, თუმცა ვეღარ გავიდა შალიკიანზე, პატაშური კიდევ უფრო ამცირებს ხო. ბრძოლა ბურთისთვის და რუსთავს მეიერსი. შემდეგ მატისი. ეს 2 კულა უნდა იყოს პატაშური. ჩააგდება რუსთავს. რაც შეიძლება მალე ჭირდება კულები. ეს ფაქ ბრაო მეიერსი და გათანას ძრაფი შეჭავა მეიერსი პატაშური არქვეშ მეიერსი აბა სამიანი მეიერსი ჩაიჭრა კარგი იყო ხარკამი მაგრამ ექვე დაკარგა ნახევრად კარგი იყო ხარკამი რადგა ხბალი კავკასიისკენ ვითამაშობს არა ნიუბი არ იყოს ხო იანი გაფრინდაშვილი კარგად კარგი იყო თითქოს მაგრამ და აბა პატაშური ადვილად